Kristi yazdgam. Kristi yazdgam. Kristi Tmertva daglozu, tmertva gagaharu da ghtis kurtkheva tsqaloba, madlides siketi ar moklebodes. Minda madlobi davitsqo, zalyan didi madloba, qolaso miuxedavat am tsvimisa, mamindisa, mains mokhodi tadzarshi, mains adekit dgesvtis sakhurebaze. Zogierti tsvimashi dgas, akhla garetasgas tsvimashi da ise esreba ghtis sakhurebas da tmertva shegitsilot qola tkvengas tadzarshi mosvla. Dghevanli dgis madli shegetsevs. Dges aris menelsatsqebalta dedita kviriake. საოცარი დღე არის დღეს არის დედების სენების დღე რომლებმაც მაცხოვარი არ მიატოვეს თქვენ იცით ყველა რომ მოციქულებს ძალიან შეეშინდათ მოციქულები გაიქცნენ მოციქულები დაიმალნენ ერთადერთი ვინც მაცხოვრის გვერდი დარჩა და ვინც მაცხოვარი არ მიატოვეს იყო ქალები დედები დედებმა არ მიატოვეს რატო არ მიატოვეს დედებმა მაცხოვარი იმიტომ რომ დედებს და ქალებს აქვს დედური გრძნობა ანუ მზრუნველობა არ შეუძლიათ რომ საკუთარი შვილი დატოვონ ესეთი და ამ ასეთი რაღაცებიც არსებობს რომ აი 23 წუთი ხდება ხოლმე ხშირად мама გარბის თურმე სახლიდან და ერთადერთი ვინც შეიძლება არის დედა რომელსაც საკუთარი შვილის გაყვანა ინსტინქტურია რაღაც ესა იმიტომ კი არა მამას ნაკლებად უყვარს შვილი არ რაღაც ანუ დედის ინსტინქტი არის სხვა დედა ღვთისმშობლობა არის სხვა ქალის ინსტინქტი არის სხვა დედობა არის სხვანაირამე და ამიტომაც იყო მენელსაცხებელმა დედებმა არ მიატოვეს საკუთარი მაცხოვარი საკუთარი ქრისტე არ მიატოვეს დღევანდელ სახარებაში რო კითხულობთ, წარმოიდგინეთ, დილით ადრე უთენია მიდიან მაცხოვართან, მენელსაცხებელი დედები რომ მენელსაცხებელი აცხონ მაცხოვარს და მიდიან ძალიან ადრე უთენია, წარმოიდგინეთ, არ ეშინიათ იმის რომ შეიძლება იქ ვიღაცა დახვნეს, შეურაცხყოფა მიაყენოს და ამცილოს, შეიძლება ძალიან ძიმედ მოექცეს, მათ ეს არ აინტერესებთ, იმიტომ რომ მათ მაცხოვარი ძალიან უყვართ და ის მათ მაცხოვართან უნდა მისვლათ, ღმერთთან მისვლა უნდათ მათ და მის ღმერთთან ვინც შეიყვარეს ძალიან მის მიმართ პატივისცემის გამოხატვა უნდათ საოცარი ეს დამოკიდებულება, მათი დამოკიდებულება და ღმერთმა მადლი და წყალობა ღვთისა არ მოგაკოთ. მინდა ყველას დედას მოგილოცოთ დღევანდელი დღე. თქვენ ყველანი დედები ხართ, ქალბატონები ხართ. არ შეიძლება ქალბატონი დედა, რომ მენელსაცხებელ დედას არ ემსგავსებოდეს. არ ემსგავსებოდეს დედა ღვთისმშობელს. არ იყოს თბილი, მორიდებული, მოწიწებით არ ცხოვრობდეს, არ ქონდეს კლემამოსილება, არ ქონდეს პატიოსნება, წესიერება. მე ხშირად მითქვამს ხოლმე ქადაგებაში, რომ არ შეიძლება ქალი იყოს უტიფარი, ქალი იყოს უხეში. ჯერ კაცისგან აბილ ცეთყობა საშინელება და მძიმე და ქალისგან მითუმეტეს გამრიცხულა იმიტომ რომ ქალი არის საოცრად წმინდა და საოცრად სუფთა ჩვენ ყველანი დედების გაჩენილები ვართ ყველა ღვთისგან ვართ ყველა გაჩენილები მაგრამ ფიზიკურად დედამ გაგვაჩინა ჩვენ მიწიერა თუცაკ დაუბეთ ამ ქვეყანაზე ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ დედას ის ყველაფერი ქონდეს გააზრებული და გათავისებული ეს ყველაფერი მან იცოდეს რამხელა სიწმინდეს ატარებს დედა როგორი სიწმინდეა როგორი პატიოსნებაა და დღეს არის დღეს ქალთა დღეა დღეს მენელსაცხებელთა დედათა დღე არის ქალების დღე ქალებს უნდა მიულოცონ დღევანდელი დღე იმიტომ რომ ეს ქალთა დღეა დღევანდელი დღე და ქალების სიმტკიცის დღეა როცა ქალს აქვს საოცარი სიძლიერე ხნეობა ძალა იმიტომ რომ ქალს შეუძლია ოჯახის საოცარ სიმაღლეზე აიყვანოს და ქალს შეუძლია ოჯახის საოცარ დაანგრიოს და გაანადგუროს და მოსპოს ეს ქალზე ძალიან ბევრი დამოკიდებული და საოცარი ძალა აქვს ქალს მინდა დაუცულებიყოთ ქალბატონებო ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს მერთმა გაგახაროთ მერთი შეგეწიოთ მერთის მადლი და წყალობა და სიკეთე ღვთისგან არ მოკლებოდეთ არასოდეს დაუცულები და გახარებულები იყავით მერთი შეეწიოს თვითონ დაგანის ხორებას და მერთმა მადლი და წყალობა ღვთისა არ მოგაკოთ ამ კვირაში ძალიან ძიმე უბედურება მოხდა ჩვენს ქვეყანაში უდიდესი საშინელება ჩვენს ქვეყანაში პატარა კიტა კონსტანტინე ორი წლის ბავში წავიდა ზეცაში ღმერთთან და ოჯახში ძალიან ძიმე და ძალიან წარი ესევე სამი წლის მართამ დაგტოვა და ძალიან ბევრი ადამიანი წავიდა ამ ქვეყნიდან დღეს რაღაცნაირად აი ახლა წირვაზე ხედავ რომ ნიკოლოზი და თეკლა მოვიდნენ წირვაზე და ღვთისახურებას დაესწრნენ გუშინ გიორგობასაც წაზაში და წირვაზე იყო გუშინ წინათ და წირვაზე დადგნენ და წმინდაზიარება მიიღეს ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს არის აი არ ვიცი საოცარი ნაბიჯი ამხელა ტკივილის შემდეგ წარმოიდგინეთ დღეს ამდენ ადამიანს დღეს წირვაზე წამოსვა დაეზარა და რატო წვიმა არის და არ წამოვიდა დღეს ძალიან ბევრი ადამიანი დღეს წირვაზე არ წამოვიდა იმიტომ რომ წვიმა იყო წარმოიდგინეთ და ადამიანები ამხელა ტკივილს ატარებენ ამხელა ტკივილია მათთვის წარმოიდგინე და დღეს ეს ადამიანები დღეს წირვაზე მოვიდნენ და წირვაზე დადგნენ რამდენად მნიშვნელოვანია ეს აი როგორი არის ეს წარმოიდგინე რომ აი რო ადამიანი აი ესეთი ტკივილის მიუხედავად მაინც ამსახურებაზე დგას და ღვთისახურებას ისმენს და რატომ აკეთებენ ამას ამას აკეთებენ ერთი რამის გამო იმიტომ რომ მათ იციან რომ ის შვილი რომელიც ღმერთმა აჩუქა ღმერთმა საკუთარ წიაღში წაიყვანა და ერთ-ერთი ადგილი სადაც ისინი საკუთარ შულს შეხვდებენ და სადაც მათ შულთან მეორე ურთიერთობას მოახერხებენ არის ეკლესიის წიაღი
და მათ ეს ღვთის მადლით ეს ყველაფერი გაიაზეს და გაითავისეს და მიდა მათ მადლობა გადაუხადა რომ დღეს ღვთისახურებაზე მოვიდნენ დღეს წირვას დაესწრნენ დღეს დღეს ახლა წამოვიღე ერთი პატარა წერილი მამა სერაფიმია დანელია ჩემი მეგობარი უახლოს ჩემი მეგობარი რამოდენიმე წლის წინ მას შვილი გარდაეცვალა რაღაცა დუღარი გადაესხა მის შვილს და მერე შვილი იონათლისმცემლის დღეს ივანე რაღაცა წარდგა ღვთის წინაშე და წავიდა ღვთის წინაშე და მისი წერილია საოცარი წერილი უბრალოდ მინდა რომ წაგიკითხოთ ეს წერილი და აი ძალიან ბევრი ადამიანი კითხავს სხვას ამას დაკავშირებით მეც ბევრი რომ მკითხა რომ ამო აი რატო ხდება ესეთი რაღაცები ამ ქვეყანაზე რატო იყუბებიან ბავშვები რატო მიდიან ბავშვები ამ ქვეყანაზე ცოტა ადრე აი ესეთი რაღაცა რატო ხდება რატო ხედავენ მშობლები ამ ტკივილს მე ძალიან ბევრი მშობელს ხედავს რომელსაც შვილი გარდაეცვალა აქ დგანან პატარა ბავშვები და ძალიან ბევრია ესეთი ვისაც აი დედებს ხედავ ვისაც შვილი აღარ აყავს ღვთის წინაშე და ღმერთთან არიან და აქ მიწაზე მათ არ აყავთ მაგრამ მათ მოახერხეს დადგნენ ღვთის ტაძარში და დღეს ღვთის სახურებაზე არიან აქ არიან წირვაზე არიან დგანან იციან როგორ უნდა ირთვიოდნენ საკუთარ შვილებთან და მათ ეს ყველაფერი გაიაზრეს ძალიან ბევრი ადამიანს ხედავ აქ ტაძარში ხო რო გადავხედე ძალიან ბევრი ადამიანს დავინახე აქ თიკა უამრავი ადამიანი აქ ისეთი ვისაც შვილი ღმერთთან აყავს უკვე წამდგარ და ეს ამოწერა ეს და მინდა რომ წაგიკითხოთ მამა სერაფიმეს განცდა როდესაც მას შვილი გარდაეცვალა და როგორ დაწერა მან ეს ყველაფერი უმძიმესია ჯვარი შვილის უმძიმესი ჯვარია შვილის გარდაცვალება ნურავის განაცდევინოს პირველ დღეებში თითქმის ოკეანის მსკერზე გულაღმა წევხარ თვალებღია და გახევებული ირგვლივ სიბნელია და უსაშინელი დუმილი შენს წინ თანაგზნობით აღბეჭდილი სახეები კადრებივით ერთმანეთს ენაცვლებიან გისამძიმრებენ შენც პასუხობ ოღონდ ფსკერიდან დადიან დღეები დასაფლავება ხალხის გასტუმრება დადიხარ საუბრობ ლოცულობ მაგრამ მაინც ფსკერიდან მერე ნენელა იწყება სახეების გარჩევა და ხედავ სიმარტოვეში და სიჩუმეში მობუზულ საკუთარ შვილებს შენს დანახვაზე შემკთან სახეებს და ძალისძალად იწყებ გამოფხიზლებას ეს მონაკვეთი არ ასახება რომ წარმოგიდგენ მამა სერაფიმე უცებ აღმოაჩინა რომ ის დანარჩენი შვილები მისი 4 შვილი უცებ იყო ძალიან შეშინებული იმიტომ რომ მთელი აქცენტი იყო გადატანილ გარდასვლილ შვილზე და მათ ეს შვილები აღარ აინტერესებდათ უკვე ძალიან ბევრ დედას თქვანს რომ აი აღარ მინდა სიცოცხლე არ შემჭირდება სიცოცხლე თუ ჩემი შვილი არა მეციქ მინდა და ამ დროს ეს ცოცხალი შვილი ადამიანს ავიწყდება რომ მეორე შვილი ცოცხალი ყავს მასაც მიხედვა უნდა მასაც პატრონობა უნდა ჩემთვის ახსარებაში ძალიან ბევრ ბავშვს უთქვამს ძალიან ბევრ ბავშვს უთქვამს რომ мама აი იცით რა როგარ დამეცვალა და ან ძმა დედა ჩემს და мама ჩემს მე არ ახსოვა სულ ამას იძახიან რატო არ ცოცხალი მე რატო არ ვამკტარი მე და მე რა დავაშავეთ მე რატო არ ვაინტერესებო ჩემ შვილსო მე ხო მისი შვილი ვარო როგორც ის გარდაცვლილი ჩემი და მისი შვილი როგორც გარდაცვლილი ჩემი ძმა მისი შვილი მე ხო მისი შვილია და რატო უნდაო რომ მოკვდესო ჩემ შვილსო ნუ თუ მე არ მეტკინება ნუ თუ ჩემზე ზრუნვა არ არის ესე და აი სამწუხაროდ პირველ დღეებში მშობლებს ეს ემართება სამწუხაროდ არიან შობლები რომელსაც ეს სულ უგძელდებათ ეს და სულ ამ მდგომარეობაში არიან სულ უნდათ გარდაცვლილ შვილთან იყვნენ და ცოცხალი შვილი ავიწყდებათ რომ მასაც იგივე ზრუნვა უნდა მასაც პატრონობა უნდა რატო ემართებათ ეს ემართებათ ერთი რამის გამო საკუთარი თავის შეცოდების გამო იმიტომ რომ თუ ადამიანი ბოლომდე დაფიქრდება და გაიაზრს რომ შენი ცხოვრება მას ჭირდება და შენ ვალდებულებები და პასუხისგებლობები გქონდა თვითონაში აღებული შენ მაშინ აიძულებ საკუთარ თავს მსმოთხო საკუთარ თავს და გააკეთებ იმას რაც წორია რაც გინდას კი არ გააკეთებ ქრისტიანობა მინდა არ არის ქრისტიანობა არის უნდა ქრისტიანობა არის საკუთარი თავის გაღება მეორე ადამიანის სხვისთვის ცხოვრება ქრისტიანობა და საკუთარ თავზე გამარჯვების ცხოვრება ქრისტიანობა როცა ადამიანი საკუთარ თავზე იმარჯვებს და мама უცებ აღმოაჩინა რომ ეს შვილები წარმოედგენენ უყურებენ მამას რომელიც არის ესეთ მდგომარეობაში და შიშის თვალებით უყურებენ საკუთარ მამას იმიტომ რომ ისინი ძალიან დამფრთხალები არიან ამით იმიტომ რომ ძალიან დიდი განცდაა და ტკივილია ეს უძიმესი ტკივილია ეს ყველაფერი ორაძნელია ეს გამოფხიზლება დარართულია პასუხების გაცემა ამ კითხვებზე რომელსაც ვერავინ სხვა ვერავინ უპასუხებს შენს გარდა მარტო შენ შეგიძლია ამ პასუხებს კითხვები გაცემა იმიტომ რომ შენ უნდა მოძებნო ეს პასუხები და სადღაც შორს უსაშველოდ შორს პოულობს სინათლის სხივს რომელსაც მთელი ძალით ებღა უჭები რომელსაც ამოყავხარ ფსკერიდან ზედაპირზე დიდება და მადლობა შენ ღმერთო ყველაფრისათვის ჩემი შვილი ხო შენი შვილიცაა გიყვარს რომელმაც შექმენი სიყვარული და კარგი მინდა
Şen xom umjobesi ginda mistvis. Şen xom şeni zem xolo çobili momeci me. Maş miğe çemi şuili şens. Rogort sminda şesatsiravi. Saşineli qo çveni daşoreba. Magram jera upro didi ikneba siharuli çveni şexvedrisa. Amiton dideba da madloba şen gmerto qolaprisatvis. Dekanoze Serafime Danelia. Romats es tserili daçera zalyan mokle da mokle tserilshi qolaperia natkvami. Qolaperia natkva imaze tu rogori damokidebuleba unda kondes chvena qolapertan. Sashinelia es tkivili mzimia es tkivili zalyan mzimia, magram es qolaperi ragatsanara da eshveba khome adamens khorebashi. Ragatsebi khteba zalyan khsha damoben adamenebi rom ai adamen tkivili khoreba sikete saketebda qolas ekhmareboda qolas patronobda qolastvis ai kheli gatsvili khonda arasebuda adamen rom sarekhmareboda aretseoda da რატომ დაეშვა მის ცხოვრებაში ესეთი რამე? რატო გარდაეცვალა შვილი ამ ხელაუბედურებაში ესეთმა კარგმა ოჯახმა? რატო ნახა? ამ კითხოს ადამიანები სვამენ. რატო უნდა დამართოთ ადამიანს ესა? არ შეიძლება ისე ადამიანი გონს მოვიდეს, არ შეიძლება ეს ყველაფერი ამ ხელად კივილის გარეშე ადამიანმა იგზნოს. და ეს ამ ეს კითხვები ბუნებრივია ჩნდება და სწორი ამ კითხვების დასმა, მაგრამ ნახეთ როგორი რამეა? ამ კითხვას ყველა კითხვას აქვს პასუხი და პირველ რიგში ამ ადამიანებმა საკუთარ თავში უნდა ნახონ პასუხი, როგორც მამა სერაფიმე ამბობს, რომ თვითონ უნდა მოძებნო ამ კითხვის პასუხი. მაშინ წარმოდგენთ, ჩვენ თუ ამ ლოგიკით გავყევით ამ ყველაფერს, მაშინ წარმოდგენთ გაბრიელ ქიქოძე, წმინდა გაბრიელ ქიქოძე, რომელსაც მე ხშირად ვახსენებ ჩემ ქადაგებებში და არ არსებობს კვირა, რომ მისი ქადაგება არ წავიკითხო და მისი ცხოვრობ, მე მისი ქადაგებები ცხოვრობ და მისი ქადაგებით იკვებება ჩემი სული. საოცარი წმინდანის, გაბრიელ ქიქოძის წმინდანის ქადაგება. მას წარმოდგენთ ერთ დღეს ხუთი შვილი და მეუღლე დაეღუპა. ვერაზე პანტელეიმონის ტაძარში საკურთხევლის ხარესა დაგძავლი მისი ხუთი შვილი და მეუღლე. ნუ თუ რამე დააშავა გაბრიელ ქიქოძემ, ნუ თუ ამე შეცოდა ღმერთს ესეთი მოღვაწე სასრულპირო, რომელიც იყო საოცრად განათლებული, რომელიც იყო საოცრად მოღვაწე, შეყვარებული ღმერთზე, შეყვარებული საკუთარ ერზე, არასოდეს არავისთვის ბოროტება არ გაუკეთებია, თელი ცხოვრებას იკეთებს, აკეთებდა ყველას ეხმარებოდა და ესეთ ადამიანს, წარმოდგენ ეს ადამიანს ერთ დღეს ხუთი შვილი და მეუღლე დაეღუპა. ისენ ძიმედგომარეობაში შავარნა გაბრიელ ქიქოძე, როგორც მის ცხოვრებაში აღწერა, ისენ ძიმედგომარეობაში, რომ გასვენების შემდეგ მან ვერაფრით ამხელად მამა, ესეთმა დიდმა მამა ვერ შეძლო საქმეში გამოსულიყო და სახლში ჩაიკეტა. გამოიკეტა სახლში. და მასთან მივიდა მისი მოძღვარი, ისიც ესევე წმინდანი, ალექსანდრე ოქროპირიძე, საოცარი წმინდანი, ოდესი წმინდანი, რომელმაც ორი წმინდანი გაზარდა, ილია ჭავჭავაძე, წმინდა ილია მართალი და წმინდა გაბრიელ ქიქოძე. და მასთან მივიდა სახლში და უთხრა წმინდა გაბრიელს ესეთი რამე, რომ მამაო, რასაკეთებ შენ? შენ უნდა იყო მაგალითი ყველასთვის. შენ პირიქით, შენი შვილები სახლი დაგევალა, რომ უფრო მეტად იმოღვაწეო და უფრო მეტი საქმე აკეთო ღვთის წინაშე. ნუ თუ შენ არ იყავ ის მდე, რომელიც ხადაგებდი სულის ცხონებას, რომ არადული ცხოვრება ზეცაშია ღმერთთან არის, ნუ თუ შენ არ ახარ ეს და შენ ამისწავლებას ხვიზდან გჭირდება და ესე მკაცრად დაელაპარაკა წმინდა ალექსანდრე ოქროპირიძე მის სულიერ შვილს, მამა გაბრიელს. იმ წამიდან მოვიდა გონს და მისი მოღვაწეობა ისეთი გახდა და ისე მოღვაწეობა, ყველამიც მისი მოღვაწეობა რაჭაში, იმერეთში, თუ რამე ტაძარი აშენებული, პირადად მისგან აშენებული ყველა ტაძარი. საოცრად მოღვაწეობა, უამრავი ადამიანის ცხოვრება გადაარჩინა და ერთი წამითაც მისი ცხოვრება არ გაჩერებულა. დღედაღამე მოღვაწეობდა, დღედაღამე შრომობდა ის და უამრავი სიკეთე გააკეთა. და ბოლოს, როცა უკვე მიდიოდა იმ ქვეყნად, სხირტლაძე ერთ-ერთი, ვინც აღწერს მის ცხოვრებას, პირდაპირ წერია, რომ ბოლოსო მის შვილების სახელებს ამბობდა და მისი მეუღლის სახელს, ანუ გაუჩერებლად ამბობდა საკუთარი შვილების სახელს და მისი მეუღლის სახელს. უკვე ისინი ხვდებოდნენ მას და უკვე მიდიოდა მათთან და მათთან შეხვედრად ემზადებოდა. და აი მამა სერაფიმეს რო უწერია, რომ აი შენთან გაშორებაო ძალიან მტკივნეული არისო, მაგრამ ვიციო, რომ შენი შეხვედრის სიხარული ამ ტკივილს, რომელიც მე ახლა მივიღე ამ გარდაცვალების დროს, ეს ყველაფერი გადაფარავს ამას. და საოცარი სიხარული იქნება ჩვენი შეხვედრა, მაგრამ ეს სიხარული იქნება მაშინ, თუ ადამიანი მოახერხებს ისეთ ცხოვრებას, სადაც მისი შვილია გასვენებული, იმიტომ რომ ესე რომ მოხდა იმ სიხარულს, სადაც შენი შვილია და ეს სიხარული დაიმკვიდრო, მაშინ საოცარ წმინდად უნდა იცხო, რომ მოახერხო იქ მოხვედრა, სადაც შენი შვილი მოხდა. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რომ ადამიანმა ყველამე შეძლოს. დედა ღვთისმშობელიც შვილმკვდარი დედა, დედა ღვთისმშობელიც კი წარმოიდგინეთ, ნუ თუ უსამართლო იყო ღმერთი, რომ საკუთარ დედას ამხელად ტკივილი განაცდევენა ღმერთი, რომელმაც სამყაროს შექმნა, რომელ თვითონ ჩვენთაგანი არარსებობიდან არსებობაში შემოყავს, თვითონ ჩვენთაგანს ცხოვრებას გვაძლევს, მარადილობაში გვბადევს, ნუ თუ ამ ღმერთს არ შეძლო საკუთარი დედა ამ ტკივილს აერიდებინა და ეს ტკივილი
დედას არ განეცადა მის დედას ამ ულამაზეს თვითშობელს, ამ საოცარ დედას, დედათა შორის ყველაზე დიდ დედას, ყველაზე დიდ სიყვარულს, ხო შეიძლება აერიდებინა ღმერთსა, ერთი კვირით ადრე გაეყვანა საკუთარი დედა ამ ქვეყნიდან. გაეყვანა და არ ენახა საკუთარი შვილის გასამართლება, საკუთარი შვილის ნერწყვა, ცემა. ხო შეიძლება არ ენახა მას, როგორ გაულახე შვილი, როგორ უწამეს, როგორ მოექცე მას. Da ise წერია deda ღვთისმშობელზე, როცა ხედავდაო მის შვილს ჯვარცმულსო deda ღვთისმშობელი, გულ ნაწლავი ეწოდა, თელი სხეული დამწვარი ქონდა, ჩამწვარი ქონდა მას თელი სხეული. საშნელ ტკივილს განცა deda ღვთისმშობელი. Da ნუ თუ ღმერთმა საკუთარი დედა ამ საშნელ ტკივილისთვის გაიმეტა, ნუ თუ ესეთი ღმერთი ყავს ჩვენ, რომელიც ბოროტებაშია, არა. ჩვენ ღმერთი სიყვარულის ღმერთი ყავს, ჩვენ ღმერთი სიკეთის ღმერთი ყავს, ბედნიერების ღმერთი ყავს, სიხარულის ღმერთი ყავს ჩვენ. Da ეს ღმერთი ადამიანმა მთელი არსებით უნდა შეიყვაროს. მის მიმართ უნდა ქონდეს საოცარი პატივისცემა და სიყვარული უნდა ქონდეს მის მიმართ. სხვანაირად არის წარმოუდგენელი, დაუჯერებელია სხვანაირად. ღმერთთან ურთიერთობა, ღმერთი ყველანაირი სიკეთის წყაროა, ღმერთი ბედნიერების წყაროა, ღმერთი სიხარულის წყაროა, ღმერთი ამ ქვეყანაზე, ამ ქვეყნით არამთავრებს შენ ცხოვრებას, ღმერთი შენი გარდაცვალებით იწყებს შენ ნამდვილ ცხოვრებას. გარდაცვალებით იწყება ადამიანის ნამდვილი ცხოვრება. ხორება ადამიანისა და ღმერთმა შეგაძლებინოთ ყველას რომ სიწმინდით პატიოსნები და ერთგულებით გაცხოვროთ ყველანი ღვთისწინაშე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია სიწმინდის ცხოვრება, ძალიან მნიშვნელოვანია ღვთისმცნებების დაცვა, ძალიან მნიშვნელოვანია ღმერთის შეყვარება მთელი გულით, გონებით, აზრით, ფიქრით, ცხოვრების წესით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც ღმერთ შეიყვარებს, ადამიანი რომელიც საკუთარ თავს ღმერთს მისცემს, მას დაუთმო ცხოვრებას, მისთვის იცხოვრებს, მისთვის გააკეთებს ყველაფერს, მის ცხოვრებაში იქნება საოცარი ბედნიერება, მის ცხოვრებაში იქნება საოცარი სიხარული და ვერანაირი ტკივილი მას ვერაფრით, აი ვერ შეეხება. ადამიანს შეიძლება რაღაცა გეტკინოს, მაგრამ მერე მოვა საოცარი სიხარული, მერე მოვა საოცარი ბედნიერება ღვთისა და ღმერთთან შეხვედრისა და იმ ღმერთის წიაღში წმინდანთან შეხვედრისა. თუ ადამიანს მაქვს წმინდა ცხოვრება მოახერხე. გუშინ ვეუბნებოდი, ოჯახში ვიყავი ნიკოლოსთან და ვსაუბრობდით, რომ აი როგორ რაღაცა ცაი ხშირად უთქვამ ჩემთვისო მამაო შენ იცი რა აი ძალიან გინდა 60-ში მოხვედრა. არა, 60-ში მოხვედრა არ მინდა. ჯოჯოხეთში მოხვედრა არ მინდა. უბრალოდ აი 60-ის გამო კი არ ვაკეთებ ამ ყოველ 60-ში მოხვდე. უბრალოდ ჯოჯოხეთში და იმ სიბულწეში და იმ სიმყრალეში ყოფნა არ მინდა. იმათან ერთად ყოფნა არ მინდა. ვინც სიმყრალეში და სიბულწეშია, იმ სიბოროტეში და იმ სიბაი იქ არ მინდა ყოფნა ადამიანს. ადამიანი რომელიც სიწმინდეს ერთშვება, უკვე მერე სიბოროტე აღარ შეუძლია. ადამიანი რომელიც რაღაცა უკვე გონება უწყნარდება, უმშვიდება გონება და სული წმინდის მადლი შედის ადამიანის სულში და გულში, ოდნავი ხმამაღალი საუბარის გაგებაც კი არ შეუძლია, აი ოდნავი ხმამაღალი ყვირილიც კი მას გულს ყურში ხვდება. ბილცითყაობას და მას ხო ზედმეტი ალაპარაკი ვერ ეგუები უბრალოდ. როცა შენი სული და გონება იწმინდება, აი მე როკე სხვანაირად ცხოვრობ და ადამიანი მიწაზევე იწევს დამკვიდრებას, ანუ მიწაზევე უკვე განსაზღვრავს ადამიანი სამკვიდროს, 60-ში მკვიდროს, ადამიანი თუ ჯოჯოხეთში მკვიდროს. ეს უნდა განუსაზღვროს საკუთარ თავს შენ აქ. დედა მიწაზე უნდა განუსაზღვროს შენ შენი ადგილი სად იქნები? ჯოჯოხეთში იქნები თუ 60-ში? ადამიანი ჯოჯოხეთს თვითონვე აქ ოქნეს, იმიტომ რომ ადამიანი ეჩვევა სიბულწეში, სიმყრალეში, ამაში ყოფნას აქვე, დედა მიწაზევე ეჩვევა ამას. და ადამიანი რომელიც საკუთარ თავს წმენს, ასუფთავებს, აქვე ეჩვევა ის 60-ში ყოფობას და ღმერთმა შეგაძლებინოთ ყველას, ღმერთმა დააგლოცოთ ყველანი, ღმერთმა გააგახაროთ და ღვთის კურთხევა, წყალობა და მადლი და სიკეთე ღმერთმა არ მოგაკლოთ. ღმერთმა დაალოცოს ჩვენი საოცარი ქვეყანა, იცოდეთ ჩვენ ძალიან მაგარი ქვეყანაკოს, იცოდეთ საქართველო ძალიან მაგარი ქვეყანა, ულამაზესი ქვეყანა, საოცარი ხალხი ცხოვრობს ამ ქვეყანაში, საოცარი ხალხი, საოცარი ახალგაზრდობა ყავს, საოცარი ერია ეს ერი, უბრალოდ ამერს აჯერებენ, არწმუნებენ იმაში, რომ ცუდი ერი ვარ და ერთმანეთი არ გვიყვარს და ადამიანებს ერთმანეთს აძულებენ და ჩვენ ეს არ აგვაქვს, ჩვენ დღემდე ესე არ მოსვლად. ამერ შეუძლია საოცარი სიყვარული გამოხატოს, ამერ შეუძლია საოცრად თანაზიარი გახდეს შენი ტკივილის და გაჭირებისა და საოცრად შეუძლია ამერს მეორე ადამიანი ჩაქოლოს. ერთ ჩვენ უკიდურესობის ერი ვართ, ბოლომდე ვაკეთებთ ამას და მე ვისურვებდი ღვთისწინაშე, რომ რაღაცნაირად ეს ჩვენი უკიდურესობა ერთმანეთის სიყვარულში ყოფილიყოს, ერთმანეთის გატანაში ყოფილიყოს, ერთმანეთის პატივისცემაში ყოფილიყოს, ერთმანეთის სიყვარულში ყოფილიყოს, რომ ერთმანეთი უკიდურესად შეგვეყარებინოს და ერთმანეთის გარეშე ცხოვრება არ შეგძლებოდეს. ერთმანეთს ჩახუტებოდეთ, ერთმანეთს მოუფერებოდეთ, ერთმანეთს მათ სიყვარული გამოგვხატოს და ერთმანეთს მათ საოცარი სიყვარული მოგცეს ღმერთმა. რაც მენელსაცხებელ დედებს ჰქონდა საკუთარი მაცხოვრის მიმართ, ღმერთმა ჩვენც ესევე შეგვეყაროს მაცხოვარი და არ მიგვეტოებინოს მაცხოვარი, არ დაგვეტოებინოს ღმერთი,
არ მეგო არ გეთქვას ღმერთზე არასოდეს სუ არის ჩვენი გაჭირების გამო ჩვენი შიშის გამო ღმერთი არ მიგვეტოებინეს არასოდეს ქრისტე ასგა ქრისტე შეგეციოთ ღვთისმადლე დაგიფაროთ დაგიცვათ ღმერთმა ამინ არას ანდრია გორის 12-ში ხუთშაბათს არის ჩვენი წაძრის დღესასწაული ანდრიაობა 12-ში და 4 შაბათს 4 საათზე დაიწყება ლოცვა და ხუთ შაბათს 9 საათზე დავიწყებ წირვას მერთვა დაგუსა გაგახაროთ